მოგესალმებით დემეტრე მათე ეს არის არალეგიტიმური პოდკასტის პირველი ოფიციალური გამოშვება თავიდან ეპიზოდი არა თავიდან ხო კაი всё დავიწყეთ ერთი წამი ერთი წამი ხო კაი всё ხო დავიწყოთ კაი თავიდან ორი წამი გავშეშდი შეჩემა არ მაინტერესებს თავიდან არ ვიწყებ ჩაულებრივ დაიცა მივესალმო თავიდან იმიტომ რომ არის არალეგიტიმური პოდკასტის პირველი გახსნითი ეპიზოდი ერთი წამი სამთავრობო არხი ჩაულებრივ შენ ხარ არხი მოგესალმებით ტელევიზიაში ხარ YouTube-ზე ხარ შეჭამა შეგიძლია თავისუფლად ილაპარაკო თავიდან დავიწყოთ არა პროსტო მინდა თავიდან დავიწყოთ არა ასე დავიწყოთ ქაოსში პირდაპირ ეს არის არალეგიტიმური პოდკასტის პირველი ეპიზოდი ჩვენი პილოტის ნახვა შეგიძლია ჩვენსავე არხზე რომელიც არის მოთავსებული ვიდეოს ქვემოთ ასევე შეგიძლიათ გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ვიდეო და მხარში დაუდგეთ ჩვენს არხს ერთი წამი არა ორი წამი იყოს არ მომწონს რა მოიცა ერთი წამი არა დაწყებულია უკვე всё მათე აზრი აღარ აქვს კაი მომისმე ერთი წამი всё აუ კაი მოგესალმებით მეგობრებო ეს არის არალეგიტიმური პოდკასტის პირველი ეპიზოდი ოფიციალური ეპიზოდი მე და დემეტრე ისე ვისაუბრებთ ბოლოს განვითარებულ პოლიტიკურ მოვლენებზე შევიხარ და გავეცდა წარდგენა ნუ მე მათე ვარ ეს ყველა მიცის არალეგიტიმური პოდკასტის პირველი ეპიზოდია ეს მე მათე და დემეტრე რაღაც არსებობს ამ ქვეყანაში და ყველა არ დაუჭერიათ იმიტომ რომ ჩვენ მიწის ქვეშეთიდან სადღაც წერთ და მიდიავა და გვიჭირეთ საბოლოო ჩვენც მოგვადგებია მაგრამ არა უშავს ჩვენ მაინც გავნაგრძობთ დისკუსიას ბოლოს განვითარებულ მოვლენებზე და რა ვიცი იმდენი რაღაცა მოხდა ამ ბოლო დროს რომ რთულია რომელიმე ამოარჩიო მოკლედ იყო მაგრამ ჩვენ მაინც ავარჩიოთ რომელიმე მე მოდი ასე ნუსხას გეტყვი ერთი არის კობახიძის ანგარიში მეორე არის კახარიას ინტერვიუ შეიძლება ასე ჩაითვალოს საგამოძიებო კომისიასთან არის ცვლილებები ჩვენ საკანონმდებლო ორგანოში მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცა რაც შეგვიძლია განვიხილოთ და მოდი რითი და ბა დავიწყოთ წოლუკიანის კომისიით კი ბატონო დააკვირდი რა ხდებოდა პროსტა აი ჩემთი ხუდ შაურმა რო იკაცა აი ეგ მომენტი ბაჩათეს აი აშკარად ეტყობოდა ტიპს რომ ვიღაცამ სანამ შევიდა და ყურები გაუხურა და უთხრა რომ კაროჩეო ასეო წავიდა უცხო ეჩეო იქიდანო გებლატავებო ამას გაუმახვილო ამაზე მიაწექიო კაცურადო რა ხაო და ბოლომდე დააყენებია ტრაკიო ეს დავალება ქონდა და აი რაზე ეტყობოდა ეს ხო იჯდა რა და თვალებისა წაიღო არიცოდა ხელები ასე ქონდა აი დააკვირდით პროსტა კადრს ასე ხო იყო და ხო თან წულუკიანს ეყურებს რორამე ახლა ყველა უყურებს წულუკიანს ხო რორამე ეგრევე ისე გიორგი მე გადავწყვიტე რომ ეს უნდა მოიცე აბსოლუტურ მარაზმი იყო ეს ძალიან მართლა დაკითხვები კახარიას დაკითხვები საერთოდ იყო აბსოლუტური მარაზმი საერთოდ რატო დართესნება რომ ონლაინ ჩართულიყო მანამდე ძალიან დიდი ამბავი ატყდა მაგაზე რომ აუცილებლად უნდა ჩამოხვიდეო და რაღაცა და რა მოხდა ხორიც ბიჭო ახლა რო წავყვეთ იქიდან შეიძლება მივიდეთ შეთქმულების თეორიებამდე რომ აი რაღაც ვაჭრობის თემა რომ ადგილობრივ არჩევნებზე მიიღოს მონაწილეობა მაგრამ ამ კაც ნათქვამი აქვს რომ მიიღებს ისედაც ხო იღებს ხო აქვს ნათქვამი და რაღაცზე ვაჭრობენ ვემზადებიო ხო ანუ ზოგადად თქვა რა არც წვავ არც შარხოს რა წინასწარი ისა შესამზადებელი პერიოდი ხალხის შეამზადა ელექტორატი ოცნებამაც და გახარიამაც რაღაცისთვის მაგრამ ნუ რას ემსახურება საერთოდ იმ პრემიერ-მინისტრის დაბარება რომელიც თვითონ აირჩიეს მერე ამდენი კუკების ჭამის მერე პრემიერად დანიშნეს
შსს მინისტრიდან დანიშნეს პრემიერად მე მაშინ როცა ხალხი მის გადადგომას ითხოვდა საერთოდ უცებ პრემიერი იქნება გახარია ანუ აქამდე მივიდა თემა აქამდე აიყვანეს თემა და ახლა წლები გავიდა და ის მინისტრები რომლებიც აქებენ და ის დეპუტატები რომლებიც ლექსებს უწერდნენ გახარიას და აი თათარაშვილი რომ ამბობს გახსოვს ყველებიანი კაცია და მომწონს და იმიტომ აი ამას რომ ამბობდნენ და ახლა უცებ ცუდი გახდა გახარია ცუდი კაცია გახარია და ახლა უცებ დაიბარეს და ეს ნუ აშკარად ახლა ყველაფერი რაც ხდება არის ჩვენს ქვეყანაში რაღაც შურისძიების თემა რა ერთი კაცი ერთი კითხვა მაქვს რა ასეთი ამბობენ ყოველთვის ეხა ბოლო პერიოდში მაგაზე მიდიოდა საკითხი რომ მილიონი კვადრატული მეტრი დაკარგავ რა გახარიამ ეს საგუშაგო რო აშენა მაგის შემდეგ მაგრამ ამ დროს ხო გახარია ქართულ ოცნებაში კი ანუ რეალურად ქართულმა ოცნებამ დაკარგა ხო ეს ანუ კი შეიძლება აბრალებდეს კონკრეტულ ადამიანებს მაგრამ ეგრე ხო არ ხდება რომ ახლა ერთ ადამიანზე იყოს ყველაფერი ის კაცი ვის სახელიც არ ითქმის ბატონი ბიძინა ხო ვის სახელიც არ ითქმის ხო რა მოხმის ახალს ის კაცი ვის სახელიც არ ითქმის ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ რაღაც სიტუაციებში აი ასე გაძვიროს მისთვის მთავარი არც შენი მომავალია არც ჩემი მომავალია არც ქვეყანა მთავარი მისთვის მთავარი არის რომ მის ქონება გადაარჩინოს მის ფული გადაარჩინოს ამისთვის აკეთებს ყველაფერს დაიწყო რაღაც თანხის ამოღებები ქვეყანაში ანუ ეს ტიპები ხო ყავს ვინც ჭამდა უსაშველოდ რა ისიც ხო შექმნა მაგის გამო კომისია რომ ნელა ამოღებაზე კი და ნახე ყველაზე საინტერესო რა არის იცი ანუ მაშინ ძალიან პროევროპელები იყვნენ ძალიან ბევრი კოცი მინახავს რომელიც მეუბნება დღესაც მიმტკიცებს რომ ესენი არიან თუ არიან ყველაზე პროევროპელი პარტია რა და ძალიან საინტერესო იქნება მათთან რო დააკვირდე ახლა რეტროსპექტიულად როგორ უყურებენ რა ამ ყველაფერს რა ანუ როცა საჭირო იყო ევროპა როცა ევროპისგან იღებდა სარგებას ბიზნესმა მაშინ ევროპა კარგი იყო ანტიდისკრიმინაციული კანონებიც მივიღეთ მარიხუანას ლეგალიზაციამდე მივიდა საქმე ლამის ჩაიწერა იმაში ხო ნუ მაქსიმალურად ლიბერალიზაცია მოახდინეს მარიხუანასთან დაკავშირებული კანონების მაგალითად ну ბევრი რაღაც ნაბიჯი გადაადგეს რა ისეთი რომ აი ევროპას უახლოვდებოდით ახლა უცებ გავიდა წლები რაღაც მდგომარეობები შეიცვალა და უცებ გამოჩნდა არსაიდან deep state თურმე deep state-მა დაგვინიშნა გახარიას დროს პრემიერი და გახარია deep state-მა აირჩია თურმე deep state-ი მიგვათრევს ომისკენ თურმე deep state-ის ის იყო რომ ჩვენ მათმა მიიღეს აი ერთხელ მაგანაც გაიჟღერა ღარიბაშვილის მხრიდან რომ ღარიბაშვილმა თქვა რომ ესაურა ქვია deep state-ის დავალებით იყო ისიც ანტიდისკრიმინაციული კანონი მივიღეთო და ახლა გამოდიან უცებ და ევროპა გვაპიდარასტებს და ეს პიდარასტები უნდა მოვიშოროთ და რაღაც რა არის ყველაზე კარგი მაგალითი მაგის ალბათ არის ის რომ აი ყველა იძახის deep states რა deep state გლობალური ომის პარტია deep state აი ერთი კითხვა მაქვს შენთან რა ეს კითხვა ქონდა აი ჩათვალე რომ მომზადებულ შენი აზრით რამდენმა პროცენტმა დღეს პარლამენტში იცის როგორ იწერება deep state ვაუ კარგი შეკითხვა აი კაი ნუ ვიციან რომ deep state არსებობს მაგრამ ძალიან ბევრი იქნება ის ცეხავი დეპუტატები 90%-მა არ იცის როგორ იწერება ინგლისურად deep state საინტერესო თეორია ანუ და დამაინტერესა რაღაცა თუ დავფიქრდი არ ვიცი რატომ მაგრამ დავფიქრდი იმაზე რომ ნუ იძახიან ხშირ შემთხვევაში ამ deep state-ს და როგორ იწერება შეიძლება ამ ადამიანებმა საერთოდ ხო ნუ რაც ნიშნავს არავინ არ იცის მე სხვა რაღაც გონია რა deep კი ეგეც რაც ნიშნავს მართლა არავინ არ იცის დარწმუნებული ვარ და ძალიან კომიკური სიტუაცია. საგამოძიებო კომისია ძალიან კომიკური ხდება რა, ნელა. ყველაფერი საკეთებენ კომიკური ხდება, იმიტომ რომ ეს აი ეხა მეორე პარტია. ხო, აბა. აბა. ყველაფერი მიმები გახდა უკვე რასაც აკეთებენ რა. იცი რა, ამას ძალიან კონკრეტული მიზეზები აქვს რა. ამის წინააღმდეგ უკვე ჩვენ საზოგადოებას აქვს იმუნიტეტი გამომუშავებული რა და რაღაცნაირად შეგუებულები თუ რა ვართ, არ ვიცი, მაგრამ ნუ რეალურად მიშას დროს რაც ხდებოდა ბოლოსკენ უკვე
დაუნრო დაიწყო მაგის და რომ თავრდებოდა მაგის მეუფებამ ქვეყანაში. ამათაც განაცებაჭი. ზუსტად აი ხდებოდა რა ქვეყანაში რომ თავისუფალი სიტყვა გაქრა უცებ ვეღარავინ ვეღარ ბედაოდა რაღაც ერთეულების გარდა თავისუფალი სიტყვის თქმას მარიხუანა უცებ გახდა პრობლემური და არ შეიძლება და მაგის გამო შეიძლება ციხეში აღმოყო თავი სასამართლოს ხდომები დაიხურა იმისთვის რომ რაღაც ცირკი გამართონ იქ ყველაზე რომ ფლეშბექი გვაქვს შენ ამბობ ფლეშბექი გვაქვს აბსოლუტური ფლეშბექი გვაქვს რაღაც წრებრუნვაში ვართ ეს ქვეყანა მოქცეული რა ხა 2030 წელს რო ამბობენ და ყველა 2030 წელს რო ელოდება რაღაც ბიბლიური მოტივები შეინიშნება მაშინ იმიტომ რომ ებრაელები როცა წამოვიდნენ იქიდან რა ქვია ეგვიპტიდან მონობიდან როცა გავიდნენ უდაბნოში დადიოდნენ მგონი 30 თუ 40 წელი დადიოდნენ და ტეჩერსაც უთქვამს ეგეთი ურბანული მითია თუ რეალობა არ ვიცი მაგრამ ტეჩერს უთქვამს მე გამიგია როცა იყო ჩამოსული შევარნაძესთან რომ თქვენო ებრაელებიო 40 წელი უდაბნოში უნდა იაროთო რომ თავისუფლებამდე მიხვიდეთო რა და აი უდაბნოში აი ბოლო მონაკვეთი გვაქვს გადასალახი უკვე და ახლა ისე მომდებით უდრის ხო? კი, ზუსტად 40 წელი გამოდის რა, ხო, და რაღაც საკრალურ თარიღად არის მიჩნეული ეგ პერიოდი რა, რომ აქ პერიოდისთვის უნდა შეიცვალოს რაღაც ქვეყანაში რა, მაგრამ ახლა შეიცვალოს კი არა, იმას, ანუ პრობლემა რა არის, იცი? ჩვენს ხალხს ყოველთვის ჭირდებოდა ლიდერი, რაღაც ერთი ტიპი, რომელიც გამოიყვანს ამ მდგომარეობიდან რა. ვიყავით დამოკიდებული. ხო და ლიდერს ვეძებთ, ახლა და ველოდებით ვიღაცას, ვინც შეგვიძღვება და რაღაც საუბრობთ ამ სადავებს. ან ურდა ვთქვათ ამ ლიდერის ზებნა, ანუ ნიშნავს რომ უნდა შევეგუოთ, ხო არ ნიშნავს ამას? აქამდე მივდივართ საბოლოო ჯამში. ან საგამო მე ძალიან გამიტყდება აი გულწრფელად გეუბნებ ძალიან გამიტყდება რომ მე დღეს მომიწევს იმის აღიარება რომ ჩემი ქვეყნის დიქტატორი არის ირაკლი კობახიძე ან ბიძინა ივანიშვილი არის რაღაც რეალურად ეგეთი სიტუაციაა ძალიან სირცხვილია ჩვენ ნუ ახლა არ აღიარება ეგ თორე სიტუაცია ზუსტად იგივეა რომ დიქტატორი ყავს შიდა დიქტატორი ყავს კობახიძე და მთლიანი ქვეყნის დიქტატორად მოიაზრება უკვე ლენინი და სტალინი რა თემა რა რომ აი ის რაღაც სიმბოლო ხო ბიძინა რაღაც სიმბოლო რაღაც ისა იდეალი რაღაც ისეთი დიდი ბიძინა როგორც იდეა და აქ კობახიძე როგორც განკაცებული ღმერთი და ბიძინას ხმა სოფელსა ამას შინა საბოლოოდ აქამდე მოვედით რა ძალიან კატასტროფული სიტუაცია გვაქვს. ახლა საგამოძიებო კომისიაზე ახლა თუ დააკვირდები, ხო? რეალურად მიდის ბოდიშით ჟარგონისთვის, მაგრამ მიდის ქუჩური კაჩაობა, ხო? კი. ანუ გახარიასა და კომისიას შორის იმენა წასული იყო და მიდის ქუჩური კაჩაობა. სხვა არაფერი. ბიჭო ტრაკი დააყენე და ბიჭო, ანუ იმას ქენი და რაღაცა. ხუშა გაყოყოჩდა, ეგეთი რაღაც თქვა, წულუკიანო გახარიას ყურები აქვს და ჯერ ამ ყურებზე დაარტყა და მერე გაყოყოჩდაო და არა წულუკიანი ძალიან უნიკალური მოვლენა. აი იმ თეორიას არ ვეტყვი გეშრაც. ხო, ის კამერასთან არ გვინდა, მაგრამ ანუ უნიკალური რაღაცა შეიქმნა. გუშინ მქონდა მაგარი თეორია, მე ამ მოჭრად რა ეს. გუშინ მქონდა ძალიან თეზლი თეორია. ვჯელობდი წულუკიანს და გახარიას და მე მქონდა ეგეთი ესე რა ქვია, მოსაზრება რომ წულუკიანს გახარია უყვარდა. მერის და პრემიერის თემა. ვაფშე რა გამოდის? არა, მაინც არ გამოდის. მაგებუთხარი მე. კაი გავაგრძელოთ. ხო, კაი. მოკლედ რა საგამოძიებო კომისიას რა მაინტერესებს ახლა ვიცი ანუ რეალური მოტივი საგამოძიებო კომისიის შექმნის იყო ის რომ კოლექტიური ნაცმოძრაობა დაეშალათ და კოლექტიური ნაცმოძრაობის სასამართლო ყოფილიყო ეს საგამოძიებო კომისია ზუსტად არ მახსოვს მაგრამ რამდენია დაჭერილი იმიდან რა ქვია ნაციონალური მოძრაობიდან ნაციონალური მოძრაობიდან დაჭერილი არის აი ნაციონალური მოძრაობა აი ის როჯა რო იყო რა ქვია გივით არგამაც ისიც ყოფილი ნაცია. ანუ დანარჩენი არავინ არაა დაჭერილი. ხო, ანუ იმენა ნაციონალური მოძრაობას ეს რეპრესიები, ასე ვთქვათ, ახლა ვინც არის ნაციონალური მოძრაობა, პარტია ნაციონალური მოძრაობაში, ჯერჯერობით არის შეხებია. ბიჭო, ღმერთმა დაგიფაროთ, არ შეგახოთ კაცო, ახალგაზრდები არიან, ან ხაბეიშვილს რას ვერჩი, ან ბოგუჩავასაც ვერჩი, ღმერთმა შეგახოთ, მაგრამ ნუ ლოგიკურად ახლა თუ საუბრობთ იმაზე რომ ნაცმოძრაობა უნდა დაამთავრონ და ნაცმოძრაობის დასამთავრებლად კეთდება ეს ყველაფერი თავისივე ელექტორატს ატყუებს იმით რომ ადგენიან თავის პრემიერ-მინისტრს რომელიც არჩევინეს თავისავე ელექტორატს ადგენიან ამ კაცს და ამ კაცს უწყობენ ტრიბუნალს უკვე მეორედ
გახარია ჩემთვის სულ ერთია სიმართლე გითხრა ძალიან არ მაინტერესებს ხანდახან მგონია რომ იდიოტია უბრალოდ და ძალიან პოპულისტია ხანდახან არა ხშირად მგონია ეგ რეალურად ეგ ინტერვიუების და საგამოძიებო კომისიაზე მისი ჩართვაც ზუსტად ეგაა პოპულისტობა აი რა გახარია ჩვეულებრივი შნირი იყო ბიზნესი რა და ახლა რო უსვამენ კითხვებს ძალიან დამაზუსტებას და თუ უნდა მაგის დამთავრება და დანგრევა მაშინ მოდი ადგეს და ილაპარაკოს რა თქვას რაღაცები რა კი ხო და მაგაშია თემა რომ თვითონაც აქვს ნაჭამი კოუზებით რა და მაგაშია თემა რა რომ და ვერაფერსაც ველაპარაკობს და ახლა კიდე უნდა მთავრობაში მოსვლა თითქოს კიდე უნდა პრემიერობა რომ მიუშვა კიდე პრემიერი იქნება კარგი კრიზის მენეჯერი იქნება სოციალ-დემოკრატიულ პარტიებს ხდება უცხოეთში აი შეხვდეს მაგრამ ასე იდიოტივი თუ გააგრძელებს მოღვაწეობას დარჩება იდიოტად და ან ჩემთვის მაგალითად როგორც პოლიტიკოსი გახარი არ არსებობს იმიტომ რომ ჩემს არის უინტერესო ფიგურა კარგი ვინ არის დღეს შენთვის საინტერესო პოლიტიკოსი კაი მივყვეთ მას ახლა გახარია რო ავიღოთ რა ისევ ბიჭო გახარია გავრილოვის ღამე როცა იყო ვიყავი სტუდენტი უნივერსიტეტიდან წავედით ბავშვები და ძალიან ეგ იყო პირველი დარბევა ჩემს ცხოვრებაში სერიოზული დარბევა რასაც რა გავრილოვის ღამე ხო ეს კარგი შეერჩა ვთქვა და ბევრი ჩემი მეგობარი ვინც ჩემთან ერთად იყო იმ აქციაზე დღეს ხმას აძლევს იმიტომ რომ ზურაბიშვილმა თქვა რომ უი თურმე ეს პარტიებია და ერთ-ერთს უნდა მისცე ხმა და გახარია კაცობრილა ანუ ყველაფერი დავივიწყეთ გახარიამ რაც ჭამა ხაზარაძე და ჯაფარიძე ლელოს პარტია ჩემთვისაც ალოგიკურად მუშაობენ ეგენიც რა ანუ ხან ერთს ამბობენ ხან მეორეს ამბობენ ერთობაა საჭიროა მე არჩევნებს ბოიკოტს უცხადებთო მე აღარ უცხადებ ბოიკოტსო ანუ რა სისულელია ბოიკოტს თუ უცხადებ პარლამენტს და არჩევნებზე არ გადიხარ იცი მაპატე გახსოვს მელიამ რო თქვა ვინ შევაო პარლამენტში უფი იქნებაო ზუსტად ეგ მახსენდება ეხა იმაზე რა რომ ლელოზე რომ ზუსტად თავიდან ამბობდა რომ ვინ შევა პარლამენტში უფი იქნებაო და ეხა შედიან თვითმმართველობის არჩევნებში ეხება მონაწილეობა ყველაფერს რო თავიდან ანებო ყავს ოლიგარქი უპირისპირდება მეორე ოლიგარქი ჩანაცვლება ანუ მე ხაზარაძის მოტივებში ვერაფერს ვერ ხედავ გარდა იმისა რომ მოვიდეს ამათ აბაროტი აუღოს და პორტს მოაჭდეს ეგ არის მისი მთავარი მოტივი მე ვერ ხედავ მე მოტივს ანუ რაღაც რომ ელაპარაკოს იმაზე რომ ასეთ ქვეყანაში იცხოვრებთ აი დემეტრე შენ მისცემ ლელოს ხმას გაიღვიძებ მეორე დღეს და ასეთ და ასეთ ქვეყანა დაგხვდება ამაზე არ მელაპარაკება ტიპი რა იმაზე მელაპარაკება რაოდენ მნიშვნელოვანია ანაკლის კონსორციუმი ნუ კაი დავანებოთ იმას მნიშვნელოვანია კი მაგრამ მე არ მაინტერესებს ვის იქნება ანაკლის ხაზარაძეს და ჯაფარას იმიტომ რომ ნუ ეგ ლელო ჩემი აზრით განწერულია კრახისკენ ნუ რა ვქნა ჩემი ვარაუდებია ესეთი შემდეგ არის ნაციონალური მოძრაობა განვიხილოთ ვაფშე ნაციონალური მოძრაობას გეტყვი რა განვიხილოთ რატომ უნდა განვიხილოთ კაც რა დააშავეს არ სხვა შორის ძალიან მომწონს ეს ახალგაზრდა რო ყავს მინდა ვხნეს ნუ ლევანი სანიკიძე კაი ბიჭია ძალიან კარგი ბიჭია უბრალოდ რატო ირჩევს ამ ხარეს და რატო უერთდება კოლექტიურ ნაცმოძრაობას და გლობალური ომის პარტიას არ ვიცი იმიტომ რომ ჩემი აზრით მაგ ადამიანს მაგ ახალგაზრდას მართლა აქვს რესურსი რა სხვა შორის მინდა ვთქვა რომ თუ სურვილი ექნება და ნახავს ამ ვიდეოს შეუძლია მობრძანდეს ჩვენთან დაჯდეს და ნუ განვიხილოთ ბევრი საინტერესო თემა მასთან ერთადაც რატომაც არა ხო და ჩემი აზრით ეხა რაღაცნაირად მაგი თვითო ასწორებენ მის წარსულს და თითქოს ახალგაზრდების შემოყვანით რაღაცეების გამოსწორება სურთ. ხო, არა, მიშა ამაინც. მაგრამ ნუ ჩემთვის კოლექტიური ნაცმოძრაობაა და მიშას გარეშე ვერ ბიჭო, მაგრამ ამასი რო უყურებდი, ბოგუჩოვას რო უსმენდი, რაღაც გულწრფელად მეჩვენა რა იქ ხალი ძალიან და ვიფიქრე რომ აი რა ფიქრი მქონდა პირველი თავში რა. ჩემი აბსოლუტური მხარდაჭერა და გვერდში დგომა ამ გოგოს ნაცებში რო არ იყოს. აი ეგ მქონდა პირველი ფიქრი რა. აი მისი ქმრის ამბები რო იყო და რო გამოვიდა და თანახელებული და ეს იყო რა. ანუ იდეაში ანუ ცალკე ფიგურა რო აიღო თინათინ ბოგუჩავა მაგალითისთვის. სწორადაც გააშავეს თუმცა. ხო, აი თინათინ ბოგუჩავა რო აიღო ცალკე როგორც სახელი და გვარი, ანუ რა რაზე გააშავებ რა. ხაბეიშუსაც რითი აშავებენ, ხაბეიშუს ვერ გააშავებენ, უბრალოდ
აი ეს რაღაც სოციალური ფაშიზმის მოტივებზე მოუწყვეს ის რომ მენა დასინოდნენ ადამიანს და კომიკურ ფიგურად აქციეს რა. ასერჩი რავი ხაბე, რა ვიცი, გულწრფელად იბძვის თავისთვის ატრაკებს რა, როცა შეუძლია და ამდენჯერ გაუტრაკებია და მიუღია კიდე მაგის გამო, მაგრამ ხო ხდება ეგეთი რაღაცეებიც რა. ჩემი აზრით, თავარი პრობლემა არის ის, რომ აი ეს ჩვენი პროდასავლური ფლანგი არასწორად მუშაობს ადამიანებსადმი ინფორმაციის მიწვდენის კუთხით რა. ბიჭო, აი ქაჯაია, ნანუკა ქაჯაიას რო ვაკვირდები, რა საკეთებს, აი გვარამიას რო იჭერდნენ, იმ დღეს იყო იქ რა, წერდა ამ ყველაფერს. ხო და გვარამია შეყავდათ უკვე ციხეში და რაღაც მომენტში დაელაპარაკა ცოლს რა და ცოლს რაღაც კითხვები დაუსვა ისევ რო იციან ხო ისე რა ემოციებს გრძნობთ და რაზე ფიქრობთ ახლა და ელოდით ამას რო გააკეთებდა კოცები და შემოხდა ველოდი და რაღაც აი ეგეთ კითხვებს რა და ემოციურ შეკითხვებს უსვამდა და ამ ქალმა უთხრა გვარამიას ცოლმა უთხრა ეგეთი რაღაც რომ მაგ მეორეულ საკითხებზე ლაპარაკ ჯობია მთავარ საკითხებზე ვილაპარაკოთ აგერ მათე დევიძე იყო ახალდაჭერილი და მათე დევიძეს მიმართა და უთხრა რომ შენ არ მოგიწევ სიბნელეს სინათლე წევა იმიტომ რომ შენ თავად ხარ სინათლე აი ასეთი ლამაზი ფრაზა გამოიყენა და ნახე რა ჭირთ ამ ჟურნალისტებს ბიჭო ბოლო წინადადებებს იმახსოვრებენ რა და კონტექსტი არ აინტერესებთ კიდიათ მე რაღაც მომენტში ჩამოვარდა რაღაც რამდენიმე წამი რომ გვარამიასთან მისულიყო და გვარამიასთან გაიმართა რაღაც დიალოგი რა და მივიდა და ხო დისკუსია არა რაღაც კითხვა დაესვა რა რამდენიმე წამიანი მომენტი ქონდა რა და მივიდა და თქვენმა ცოლმა თქვა რომ თავად სინათლე არის ის ადამიანი ვინც ხე შედის რაღაც ეგრე გადაუთარგმნა რომ გამოდიოდა რომ გვარამიას ცოლმა თქვა რომ გვარამია არის ის სინათლე და გვარამიამაც ეგრე გაიგო რა და პირდაპირ იმაზე და იმის ტკიცა დაიწყო ნუ ახლა მე რამდენად ვარ სინათლე არ ვიცი ანუ ნახე რო დააკვირდე როგორ განვითარდა აქ დრამატურგია ხო ანუ აბსოლუტური სისულელე და დისონანსი მოხდა რა ერთმანეთს შორის რა ანუ ამ ადამიანმა სხვა რაღაცა თქვა ჟურნალისტმა მიუტანა სხვა ადამიანს ეს ინფორმაცია ამან ნახე გვარამიამ რა იფიქრა ანუ ჩემმა ცოლმა იდიოტობა თქვა ჯერ ეს ერთი პირველი იგი ფიქრა და მე იმის მაგივრად რომ გაეკეთებინა რაღაც ისეთი კომენტარი რომელიც მართლა შეიძლება ჩვენ დადებითი პროპაგანდისტვის გამოიყენო ეს დრო დახარჯა იმაში რომ აეხსნა რომ თვითონ არ არის სინათლე ამას აკეთებს დღეს ჟურნალისტიკა. ხო, ნუ ეს არის პატარა მოდელის მაგალითზე განხილული რას აკეთებს ტელევიზია რა და როგორ მუშაობს პროპაგანდა. არა, მესმის ეგ ყველაფერი. ამას ძალით აკეთებენ თუ იდიოტები არიან, იმიტომ აკეთებენ, მაგას უკვე ვეღარ ხვდები. ხო, ეგ რთულია რომ მაგას მიხვდე, იმიტომ რომ ჩემი აზრით იდიოტიზმშია ყველანაირი პრობლემა. მაგათ, მაგრამ ნუ კარგი, მოდი ჟურნალისტებს ავანებოთ თავი, იმიტომ რომ მაინც რაც არ უნდა იყოს, მე ვაფასებ ყველა ჟურნალისტს, ვინც 24/7-ზე მართლა მობილიზებული არიან და მართლა მუშაობენ. მაინტერესებს ახლა. მადლობა, მაგრამ რაზე იცი ახლა. გირჩიც მაინტერესებს. გირჩზე რას ფიქრობ 혹시? მე ჩემთვის რაღაცნაირად ამოუცნობი ფენომენია, იმიტომ რომ რატო იცი? ბევრ რაღაცაში ვეთანხმები, სიმართლეს ვიტყვი რა, ბევრ რაღაცაში ვეთანხმები. მიყვები იმაში, რომ ეხლა ამ პროცესებზე თავის კომენტარი გააკეთეს და თქვენს რომ ძალიან დიდი რეპრესიებია დაწყებული და ამას რაღაცნაირად უნდა ვებრძოლოთ, მაგრამ როგორ უნდა ვებრძოლოთ? ამას გვისმენთ ჩვენ კითხვას. რეალურად. რაღაც თქვენ რაღაც დებილურ დეპრესიაში ჩავარდნენ რა. მე ახლა ვარ გირჩი სამომრჩეველი პირდაპირ ვიტყვი რა. გირჩს მივეცი არჩევნებზე ხმა და ჩემს ირგვლივ ვინც იყო ადამიანები ვინც აზრს მეკითხება და ყველას ვეუბნებოდ რომ გირჩისთვის მიეცათ ხმა, იმიტომ რომ რა ვიცი მე იდეოლოგია მომწონს როგორც ხედავენ, მომწონს როგორც მუშაობენ და ლიბერტარიანელი ხარ? ლიბერტარიანელი ვარ თუ რა ვარ, უბრალოდ მგონია რომ ძალიან კარგი იქნებოდა ეგერ თუ მოვაწყობდე სახელმწიფოს. ბევრი რაღაცის ლიბერალიზაციას მე ვფიქრობ, გეთანხმები. კი. ხო და უბრალოდ არჩევნების მერე რაც გააკეთეს, ეგ არის ჩემთვის იყო ხალხ მე მაგალითად გირჩის ბალბში ვიყავი და გამოვედი, იმიტომ რომ იქაურობა იქცა სექტა ჩვეულებრივად. ჩემთვისაც რაღაცნაირად გაუგებარია მათი პოზიცია და მათი ბევრი ქმედება და ნაბიჯი. ხო, მაგას ვამბობ ბოდიში რა, დავამთავრებ არა. ბიჭო, გირჩის ბაბლიდან გამოვედი, იმიტომ რომ ანუ აშკარად რაღაც სექტად იქცა და რაღაც ძალიან ჩაკეტილი გახდა რა, იმიტომ რომ როდესაც რაღაც
საწინააღმდეგო მოსაზრება ხო შეიძლება რომ გაჩნდეს რა მოდი უბრალოდ იმიტომ კი არა რომ რაღაც ინტრიგანი ვარ და რაღაც საწინააღმდეგო მოსაზრება მაქვს და სხვა უნდა დავանդროს არა უბრალოდ მოდი ვილაპარაკოთ რა და დამიმტკიც რატო არა ეგ სიმართლე ვილაპარაკოთ არა ეგრევე შეურაცხყოფაზე გადმოდევდნენ ეგრევე რაღაცას გადმოდევდნენ უბრალოდ შეუძლებელი იყო შემდგომ იქ დარჩა და ხალხსაბრალებენ ახლა იაგო გამოდის დეპრესიული რაღაც ტონით ამბობს რომ არ მომეცით ხმა და რა გავაკეთო ახლა და დაიწყებს მე ლაპარაკს იწყებს ოპოზიციის ხმას კი ბატონო დაასხი ოპოზიციას დასასხმელია და დაასხი მაგრამ ბიჭო ხო თავისი დანაშაულიც არა რაღაც მომენტში აღიარე ხო რა ანუ ნახე აქვთ ეგ მაგრამ როგორ აქვთ იცი ჟარგონს გამოვიყენებ იცი რაღაცნაირად ტონკად იმაშვებიან რა ადაჩებს უკეთებენ ამათ პროპაგანდას ხოცებს რაღაცნაირად ახაც რომ დააკვირდა კი იძახიან ფორმულა არ მიწვევს TV პირველად და რაღაცნაირად მჯერა მაგის რო არ იწვევენ მარტო რუსთავიორზე პირველ არხზე არის მათი ინტერვიუები ბოლო პერიოდი რო გადახედო ხო ხოლო რუსთავიორი ნუ თავიანთი არხი კი ნუ ესენი არ პატიჟებენ ხო პირველი არხი ეგ გასაგებია კი საზოგადოებრივი მაუწყებლობა ნუ საზოგადოებრივი მაუწყებლობა ცალკე ისაა რა მაინტერესებს აუ ერთი რაღაც უნდა მეთქვა კიდე გირჩე რა ბიჭო არ შეიძლება ეგრე მოიქცე შენს ელექტორატს იმიტომ რომ შენ როცა გირჩევს ხალხი შენგან მოელის იმას ანუ რამდენიც არ უნდა იყოს 10,000 კაცი რომ ციყოს შენგან მოელის რაღაც ქმედით ნაბიჯებს და რაღაცის გაკეთებას რა რეალურის გაკეთებას რა რაღაცის თქმას ეთლის რა გვერდში დგომას ელოდება რა მე გირჩის ლაივებს უსმენდი როცა 100 კაციც არ ვიყავით რა 100 კაციც არ ვიყავით და მე ვიყავი ერთ-ერთი ვინც დილაობით ვრთავდი გირს ნახე საარჩევნო კამპანია ძალიან მაგრად დაიწყეს ძალიან კარგად წავიდა ყველაფერი ვენდობოდით იმატებდა და იმატებდა ყოველდღე მაყურებლების რაოდენობა და ისეც მიხარობდა ძალიან ჩართული ვიყავი პროცესში და ყოველ დილოს ვიწყებდი მაგათი მოსმენით და იმენ დავიზეპირე ყველაფერი რასაც ამბობდნენ რა მაგრამ საბოლოო ჯამში ბოლოს ისე შეიცვალნენ და ისე წაიღეს ბაზარი რომ ჩემს უინტერესო გახდა უბრალოდ დაიწყეს ყეფა უბრალოდ ყებდნენ და ეს ჩემთვისაც უინტერესო იყო და საბოლოო ჯამში საარჩევნო კამპანია რომელიც დაიწყეს საბოლოო ჯამში ჩავარდა და ვერაფერი ვეღარ გააკეთეს ის მხარდაჭერა რომელიც აგროვეს როდის დამთავრდა იცი როდის დაინძრათ ლაივში რა იყო გახსოვს სიაგო და რამიშულმა რომ იწერა აი მან რაღაც მოხდა რა ხო მაგრამ ახლა ისიც ხო არის რომ რამიშვილი ნუ ძლიერი პროპაგანდისტი ყავს იმაში ქვეყანაში. გასაგებია რომ ძლიერი პროპაგანდა. და რაღაცა ნაბიჯი იყო და ბევრი ახლა დაიჯერებს მაგასაც. მე თვითონაც არ გამისწორდა რა. აი რაღაც ნდობის ფაქტორი ჩემს შემთხვევაში ძალიან შემცირდა. მაგრამ იმას აბრალებ რომ გირჩ მიწერა თუ რამიშვილის ისა ფაქტორი და შენზე იმოქმედა. ბევრი რაღაცაა რა. რამიშვილის გარდა მანამდე ამას წინ უძღოდა ის რიტორიკა რომ აი ყველას გვაჯვავდნენ. და ძალიან ისე იყვნენ რომ აი გასაგებია რასაც ამობენ და ვეთანხმები იმაში რომ აქცია არის რაღაც ალავერდობად გადაქცეული და სისულელე და სასტავი დგას პარლამენტის წინ და მაგათ არის გადაქცეული. და რიცი უყურე დემეტრე ჩემი აზრით იმ ადამიანებს მე პირველ რიგში ყველა იმ ადამიანს ვაფასებ ვინც დგას იქ და უკვე მე რამდენი დღე შესრულდა. აი 220 რაღაცა ხო 250 დღემდე ვთქვა არა 250 დღეს ხო 220 დღე დგას და განუწყვეტლივ აპროტესტებს ამას ჩემგან ძალიან დიდი რესპექტი უბრალოდ ყველა ხვდები და დარწმუნებული ვარ ის ადამიანებიც ვინც მაგ დგანან ხვდებიან რომ არაპროდუქტიულია ეს ყველაფერი ძალიან არაპროდუქტიულია კაი დავანებოთ ოპოზიციაზე საუბარს იმიტომ რომ ძალიან შორს წაგვიყვანს ახლა მინდა გადავიდეთ იმაზე ვისაუბროთ რომ კობახიძის იმას თუ უყურე მადლობა ბატონ ირაკლის და ბატონ ბიძინას. პირველ რიგში ბატონ ირაკლის. პირველ რიგში ბატონ ბიძინას. ბატონ ბიძინას, შემდეგ ბატონ ირაკლის და მოკლედ რაღაცნაირად წამიერად რომ უყურებდი, მინდა ვთქვა რომ რაღაცნაირად წამიერად რომ უყურებდი, გავბედნიერდი. იმიტომ რომ იმდენ რაღაცაში გვაქვს წინსვლა. სიხარიბის მაჩვენებელი დავაგდეთ ეკონომიკურად წინ ვართ ინფრასტრუქტურულად ხო საუბარი არა განათლების კუთხით რაღაცა და მინდა ვთქვა რომ ამ ბოლო პერიოდში ახლა რაც ანგარიში იყო მოცემული და ყველაფერი თითქოს წამყვანი ქვეყანა ვართ ევროპაში. ამაზე ისაუბრა რაღაც კუთხით თუ წამყვანი ქვეყანა ვართო ევროპაში. სხვა შორის ბატონმა ირაკი.
კი. სიღარიბის ასე შემცირებაო, დემოკრატიის ინდექსი, ძალიან ბევრი რაღაც თავისუფლებით, ყველაფრით ვართ წინ. ხო, რაღაცით წინ ვართ და რა გინდათ ხალხო? ხო, მე ვერ ხვდები რა გინდათ რა. ასეთ კარგ ქვეყანაში ვცხოვრობ. მოკლედ კობახიძის ანგარიშის წარდგენაც ძალიან საინტერესო იყო რა, იმიტომ რომ ბიუჯეტი გვაქვს 27 მილიარდი. ვარაუდობენ რომ ერთ წელში 100 მილიარდი გვექნება. არის შეთქმულების თეორიები, რომ თითქოს რაღაცა ელჩები ხვდებოდნენ მოსამართლეებს და ამ მოსამართლეებს წინასწარ ანგარიშს ავალდებულებენ რომ ანგარიში ჩაებარებინათ. ინფრასტრუქტურული პროექტები გვაქვს ძალიან ბევრი. ინფრასტრუქტურაზე ძალიან ბევრი ყურადღება იყო გამახვილებული და მე წმონები იმაზე რომ მხოლოდ ინფრასტრუქტურა, ორი საუნივერსიტეტო საგანმანათლებლო პროგრამას რომ მივადევნო თვალი, ორი შრომითი სასწავლებელი, რა ქვია, პროფესიული სასწავლებელი, პროფსასწავლებლის იმას რა ქვია, გაკეთებას აპირები. ორი საგანმანათლებლო სისტემაში ცვლილებები შეაქვთ, იმას რომ ბევრ პროგრამას იღებენ, ძალიან ბევრი პროგრამა უნდა ამოიღონ და რა ვიცი, ძალიან ლაღი ცხოვრება გვაქვს თუ კობახიძის ანგარიშს მოусვენთ რა. ხო და მაინტერესებს მაგაზეც მინდოდა მეკითხა რომ რამდენად ლაღად გრძნობ თავს? რამდენად დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრობ? ნუ მარტივად რო ავიღოთ რა და ყველამ საკუთარ თავს რო დაუსვას, უბრალოდ შეკითხვა ხელფასთვიდან თუ ემდე ყოფნით. ხო, ეს ყველაზე ისეთი კითხვა მარტივი. მაღაზიაში რო შეხვიდე და გადაიხადო ჯამში 50 ლარი პროდუქტებში. რა სიყეთი? მაცივარს რო გააყოფილი იქნები იმით რომ დახარჯე 50 ლარი. სკოლაში რო გაუშვებ ბავშვი რო დაამთავრებს, მე-12 კლასში რო გადავა და გამოსვლისთვის მოემზადება, დაგჭირდება მასწავლებლებისთვის ძალიან ბევრი ფულის ხდა და უფრო არ გეყოფა ფული თვიდან თვემდე. კმაყოფილი ხარ მაგანათლების სისტემით? მაინტერესებს კიდე მარიხუანას მომხმარებლებისთვისაც მაინტერესებს რა, რას ფიქრობენ, ანუ კმაყოფილები არიან იმით რომ ახლა მთავრობის უბრალოდ გადაწყვეტილებაზეა, ვიღაც რიგითი ძაღლის გადაწყვეტილებაზეა ის და მოკიდებული შენ თავისუფალი იქნები თუ არა მარტო იმიტომ რომ გიყვარს გაფუფუნება. მით უმეტეს, როდესაც თვითონ შემოიტანეს ეს დეკრიმინალიზაციის საკითხი, როდესაც ჭირდებოდა და ხმები ჭირდებოდა. ეხლა შემოატრიალეს თითქოს იმიტომ რომ ხალხის უნება შეიცვალა და რომ ის ნარკომანია და რაღაცა და დაიწყეს მაგაზე დევნა. არა, ძალიან კომიკურია რა, ძალიან კომიკურია. იმის თქმაც მინდოდა რომ ეხლა საპარლამენტო იმისთვის, რა ქვია, პარლამენტისთვის გამოიყო 2023 წლისთვის 60 მილიონი რა. და ეს საპარლამენტო ბიუჯეტის რეალურად ეხარჯება იმაზე რა ქვია, ინფრასტრუქტურას. ახლა წარმოგიდგენია რომ პარლამენტში ჭირდება ინფრასტრუქტურულად 60 მილიონი აპარატურაზე. კატრიჯები, ეჭედი და ჰაილაითერები. ძალიან ბევრი რაღაცა. აი ძალიან ბუტაფორია გვაქვს. კიდე მაქვს ერთი შეკითხვა რა. ძალიან ბუტაფორია. ძალიან ბევრი კითხვა მაქვს ხალხთან რა. ხალხთან მაქვს კითხვები რა ყველაზე მეტი. ან ხალხის პრობლემაა რა. აი მოგწონთ რაც ხდება უბრალოდ, ანუ თქვენი მეზობლის შვილი რო დაიჭირეს იმის გამო, რომ პოლიციასთან რაღაც ის მოუვიდა, რომ მოსდევდა 10 კაცი და თურმე ჯოხი ასე რატომ მოიქნია, მაშინ როცა 20 კაცი შენკენ განმორბის არაფრის გამო, ამის გამო რო იჭერენ შენი მეზობლის შვილს, ეგ შენ კომფორტს გვრის. იმას რომ 19, 21, 22 წლის ბავშვებს იჭერენ არაფრის გამო, ეგ ნორმალურია თქვენთვის? სასამართლოს ხდომას რო უყურებთ, სადაც გამოდის ვიღაც რენდომ კენტი, ვიღაც გამოდის და რაღაც სისულელეებს ლაპარაკობს, ვიღაც ან თან აშკარად თვალებში გიყურებენ და გატყობენ. მოგწონთ როცა გატყუებენ და თვალებში გაფურთხებენ და ნაცარს გაყრიან? მრევლთან მაქვს კითხვა, მრევლს მოსწონს ის რომ ეკლესიაში აი მაგალითად, აი ჯამდელიანის თემა რაც მოხდა იმაში, მარმეულში. ანუ მაყოფილები ხართ იმით, რომ მეუფეს შეუძლია რა აქვს მნიშვნელობა საერთოდ რა თემა, მეუფეს რომ შეუძლია იარაღი ასე გადატენოს და მაგიდაზე, ეგ ნორმალურია? ანუ თუ ქრისტიანობაზე ვლაპარაკობ, თუ ქრისტეზე ვლაპარაკობ, თუ ღმერთზე ვლაპარაკობ და მართლმადიდებლობაზე, ეგ ნორმალურია რომ იარაღს ტენის ქრისტე, იარაღს გადატენიდა?
და ასე დაელაპარაკებოდა იუდას თუნდაც ჩვენთან უკვე ამით მაყოფილი ხარ აი შეხედეთ ჩვენს რეგიონში რა ხდება აზერბაიჯანმა უკვე ძალიან აზერბაიჯანი ძალიან სერიოზულად მიაწვა რუსეთს სომხეთიც მიაწვა რუსეთს ყველამ დასავლეთისკენ აზერბაიჯანს უჭერს ახლა გვაქვს შანსი რომ კავკასიის რეგიონი გაერთიანდეს და გავხდეთ ძლიერი სახელმწიფოები და რაღაც სერიოზული ერთხელ მაინც ისტორიაში მსოფლიო გეოპოლიტიკაში რაღაც სერიოზული ჩავიდინოთ რაღაც საქციელი გავაკეთოთ და ამ თემიდან ჩვენ რო გამოვდივართ, იმიტომ რომ ბატონმა ბიძინამ მილიარდები გამოიტანოს შვეიცარიული ბანკიდან თუ ამერიკული ბანკებიდან, ეს ნორმალურია. რატომ ვარ მე ვალდებული რომ ჩემი მომავალი დავდოს სასწორზე? დავივიწყო ჩემი ქვეყანა, ბაბუა ჩემი საფლავი მივატოვო და წავიდე სადღაც ამერიკაში, იმიტომ რომ იქ უფრო კომფორტულად ვიგრძნო თავი, როცა ტრეილერზე ვმუშაობ და დაცულად ვიგრძნო თავი, ხო და ვიგრძნო რომ არავინ არ დამიჭერს, მარტო იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა ვიღაც რენდომ კაცმა, რომელიც ჩამოვიდა და გითხა რომ აუ სამება აგიშენეთ და მსახიობებს ფულები გადაუხადეთ, დელფინარიუმი გაიკეთეთ და ციცინათელა. ამის გამო თურმე მე ვალდებული ვარ რომ ჩემი მომავალი გავწირო და როგორც უცნობმა თავიზე თქვა ჭადზე და ლობიოზე ვიქნებიო, ოღონდ ბატონ ბიძინას ხელს ნუახლებენ და ახლობებით ეგეთი რაღაც, მაგრამ მე არ ვარ მზად ვიცხოვრო ჭადზე და ლობიოზე, იმისთვის რომ ბიძინამ კარგად იცხოვროს. არ მაინტერესებს ეგ კაც, ჩემს არაფერს არ წარმოადგენს. მე იცი რა არის, პირველი იმას და დაუსვით თქვენს თავს ეგ კითხვები, პირველ რიგში თქვენ დაუსვით თქვენს თავს ეგ კითხვები. თუ მოგწონთ ეგეთი ცხოვრება, იცხოვრეთ. მაგრამ ჩვენ თავით აგვანებით. არა, პირველი ის რომ ამათ უნდათ მშვიდობ. პირველი არის ეგ, რომ ისინი ამბობენ, არა, სწორი გაბრაზება იყო, მე აბსოლუტურად მესმის, იმიტომ რომ ძალიან ჭაში ვართ რა, ჩავარდნილები და იქედან ამოსვლასაც ჭაში წყალი მაინც აჭაობში ხო, ანუ ჩვენ წარმოიდგინე ამოსვლის მცდელობაც არ გვაქვს, ანუ ხალხს არ უნდა. აი იმის არ იყო დაუცველი რო იყო და თქვა რომ სუპსო ეხა ვარო და თუ სუპსო მომაწუდიანო სუპს შევჭამო და თუ მექნება შემდეგო რაღაცა ისეთ საჭმელი იმასაც დავკმაყოფილდება კატასტროფული მდგომარეობა სოციალურად ვარ განადგურებულები არაფერს არ წარმოვადგენთ ვართ 0 0 ბუტაფორი და მე გეტყვით რა იქნება ამის შედეგი ჩემი მეგობარი რომელიც არის მინსკიდან ბელარუსიდან გეტყვით ახლა რა ანუ ხელფასი აქვს ძალიან მაღალი IT სპეციალისტია ძალიან მაგრა და ფული აქვს არაფერი არ აკლია კარგ ბინაში ცხოვრობს თბილისში ცხოვრობს ოღონდ რა დედა უკვდებოდა და დედამისის ის იყო სურვილი რომ ენახა შვილი სიკვდილის წინ და ბიჭი ვერ ჩადიოდა თავის ქვეყანაში იმიტომ რომ იცოდა რომ დაიჭერდნენ და მომაკვდავი დედა ვერ ნახა და მე გარდაცვლილი დედის სამძიმარზე პანაშვიძე დაგრძალვაზე ვერ ჩავიდა იმიტომ რომ იცოდა რომ დაიჭერდნენ და ეხა რო დაიჭირეს იგივე სიტუაცია არ ქონდა დედა რო ცუდად ყავდა თუ რაღაცა ეგეთი რაღაცა ახსოვს ხო რამდენჯერ ახლაც რამდენჯერ მოხდა ეგეთი რაღაც ერთი და იგივე სცენარით მივდივართ რა ჩვენ და ბელორუსია მაგაში ორი აზრი არა ეხა საკანონმდებლოზეც მინდა გადავიდე და ვთქვათ რა სასამართლო სისტემასაც რომ ეხა ამ ბოლო პერიოდში რა კანონებიც მიიღეს რომ სასამართლოზე არ შეუძლია მედია საშუალებებს დასწრება ხმის ჩაწერაც რომ მოხდა, მე კანონში ჩაწერეს ის რომ ხმის ჩაწერაც აღარ შეუძლიათ და პლუს დღეს შევიდა, ხო? კანონში ჯერ არა, ანუ ხო, ჯერ განხილვა, ხო, დაინიცირებულია რომ განხილვა იმის რომ პროკურორს აქვს უფლება რომ მოწმე არ მოიყვანოს. და არ გაასაჯაროოს. ხო, არ გაასაჯაროოს, ანუ იდენტიფიცირება არ მოხდეს ამ იმის მოწმის. და ანუ შეუძლია ნებისმიერ პროკურორს ახლა წარმოიდგინე, შენ ხარ ხელოვნური ინტელექტი შეუძლია დააგენერიროს ნებისმიერი ჩვენება. კი, ზუსტად. ChatGPT-ს მიწერს პროკურორი და იტყვის რომ ვიღაცამ თქვა. ხო. და ანუ შეუძლია პროკურორს მოვიდეს და თქვას რომ სამართალი გადაიქცა ჭორიკნობად, ანუ პროსტა ჭოraoben, რომ აი ჭორი მომივიდა, იმან თქვა, არ გეტყვი ვინ ახლა მე სახელისაგვარს არ დავასახელებ, მაგრამ ვიღაცამ თქვა ეს. ძალიან კატასტროფა. აქამდე მივდივარ. ხო. მოწმეებს უს აღარ უხდეს და პირდაპირ ჩაიჭირა. პირდაპირ, აბა მოწმეებშიც მართლა ფულს აღარ $20 გადაიხდეს იმაში პრემიუმ ჩაიჭირა. ის დაუწერთ თლიან სკრიპტს იმის, რა ქვია. როგორ უნდა უფრო იაფად. შევინახოთ ფული. მადლობა. აუ, ძალიან, არა.
კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს. მოკლედ ეს იყო ყველაფერი, რაც გვინდოდა გვეთქვა. ერთი იმასაც ვიტყვი, ბარემ მაპატიეთ. იმასაც ანგარიშზე ძალიან მომეწონა ის, რომ ჯანდაცვის ის რო წარადგინეს ანგარიში იქ ეწერა, რომ ჩვენიო მიღწევა არის ის, რომ სიცოცხლის ხანგრძლივობაო ჩვენო გავახანგრძლივეთო და უფრო მეტი მოხუცი ყავსო ეხაო. იმის გამო რომ ჯანდაცვის სამინისტრო კარგად მუშაობსო და იმაზე კი არ ფიქრობენ რომ ანუ ახალგაზრდობა რომ მიდის მაგითო მოიმატა მოხუცების რაოდენობა წარმოიდგინე რა პრობლემაა ეგ რომ დაბერდა ერი დაბერდა გამოიფიტა დაჭკნა და რავი ანუ ხალხი ამას იჯერებს და მართლა გულახდილად ვამბობ გული მწყდება არ ვამბობ არც მე და არც დემეტრე რომ ყველაფერი ვიცით პოლიტიკის შესახებ და რაღაცა უბრალოდ ჩვენ რეალურად ლოგიკურ დასკვნებამდე მიყვავს ეს ყველაფერი და ლოგიკურად მსჯელობ და საბოლოო ლოგიკა და საბოლოო დასკვნა და მეთანხმები არის ის რომ კატასტროფულ სიტუაციაში ვარ. სოციალურად დაშლილები და სოციალურ კვლელობაში ვარ. კი ბატონო, სოციალურ კვლელობა. ერთმა ჭკვიანმა ადამიანმა გითხრა. ხო და აი უბრალოდ ის კითხვები რომელიც დაისვა იმ კითხვებზე რომ დაფიქრდეთ. უბრალოდ აი გულწრფელად მარტო გასცეთ საკუთარ თავს პასუხი ამ კითხვებზე. იქნებ ერთ დღეს თქვენს მიხვდეთ რომ ქაქებში ვართ და ჩვენ არ გვინდა აქედან აქ ვიყოთ და ჩვენ გვინდა აქედან მოვიდეთ და თქვენ თუ გინდა დარჩით, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ არ გვინდა, იმიტომ რომ ჩვენს გენეტიკურ კოდში არის ბრძოლა თავისუფლებისთვის და ბიჭო, იქამდე ბოლო წამამდე ნუ მიყვავს უბრალოდ საქმე რა. ანუ თავიდანვე ვიბრძოლოთ, რომ მე არ მოგვიწიოს ეს სისხლისღვრა და უბედურება, ანუ ნორმალურ ფაზაში სანამ არის ეს ყველაფერი დამიჯერეთ, მანამდე ჯობია ბრძოლა და ხმის ამოღება რა. არ აქვს მნიშვნელობა უკვე არაფერს, მთავარი არის რომ ეს ყველაფერი ადრე თუ გვიან დამთავრდეს და ჩვენ იმედი გქონდეთ, ჩვენ აქ ვიქნებით ყოველთვის და ყოველთვის ვილაპარაკებთ ამას. ყოველთვის ხოლმე და ვიჩუბებთ ხოლმე, მაგრამ არ აუშვს. ნუ ემოციები ხო საქართველოს გავიმარჯვებთ. კი, გვაბატეთ, ანუ დამიჯერეთ უკეთესად, ბევრად უკეთესად ცხოვრება შეუძლია ქართულ ერს და ხო, ჩვენ ვიმყოფებით კიდე დერთიებით ბარში. კი, დერთიებით ბარს ძალიან დიდი მადლობა უთხრათ იმისთვის, რომ მართლა ხარში გვიდგა და ყოველთვის ჩვენს გვერდით იყო და ჩვენ აქ ვართ ხშირად დილიდან საღამომდე ან მე ან მათე ან ორივე ან ყველა ერთად აქ ვართ და შეგიძლიათ მოხვიდეთ, ვისაუბროთ. ნებისმიერ დროს რეპეტიციებზე დაგვესწროთ, სპექტაკლზე მუშაობთ. რაღაც ბევრ რაღაცაზე მუშაობთ, ბევრი საინტერესო რაღაცის ნახვა შეგიძლიათ ჩვენთან ერთად. ამიტომ გამოგვიწერეთ რა, რომ ყოველთვის ხოძე იყო ჩვენთან ერთად. ჩვენთან ერთად ისაუბრეთ და რავი, ჯანსაღ კრიტიკას ჩვენ ყოველთვის მივესალმებით. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ყველას. ბაჰე.